სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით უკვე 1 წელი არსებობს წმინდა ქეთევან წამებულის სახელობის ხატწერის სკოლა, რომელიც წმინდა ქეთევანის ხსენების დღეს გაიხსნა. სკოლის დამფუძნებელი და ხელმძღვანელია ხატწერი ქეთევან ხაჟონია. ახლახანს გაიმართა პირველი გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო მოსწავლეთა ნამუშევრები. როგორც აღინიშნა, სკოლას სწორი მიმართულება აქვს აღებული, რაც გულისხმობს ტრადიციულობაზე აგებულ თანამედროვე ხატწერას. პირველი სკოლისა რა არის გასახარელი ამ სივრცეში, რომ სიყვარულით არის გამსჭვალული ყველაფერი და ეს უმნიშვნელოვანესია საერთოდ სამყაროს არსებობისათვის, ქრისტიანული ხელოვნებისათვისაც, რა თქმა უნდა. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს დაცემულ ეკლესიას მისი უწმინდესობა და უნეტარესობა ილია მეორე უკვე 78 წლიდან მოკიდებული სიყვარულით აშენებს და აკოწიწებს. ეს არის უმნიშვნელოვანესი. სადაც არ არის სიყვარული, იქ არ არის ქრისტე და იქ არ არის არაფერი. ქეთევანი არის ცნობილი ხატწერი. მან მოგეხსენებათ ზაგორსკში დაამთავრა ხატწერის სკოლა და მისი ხელით არის დაწერილი, ღვთისგანგებულებით და მისი ხელით არის დაწერილი ქეთევან წამებულის ის ხატი, რომელშიც ჩაბრძანებულია ქეთევან წამებულის წმინდა ნაწილები. და ამ ხატით მობრძანდა საქართველოში ქეთევან წამებული კიდევ ერთხელ. მე არ დამავიწყდება ის საოცარი დღეები სიონის საკათედრო ტაძარში, როდესაც ეს ხატი ამ ხატთან მიახლება გახდა შესაძლებელი და მე სრული განცდა მქონდა, რომ ქეთევანის წამებას ვესწრებოდი. აი ესეთი დიდი მადლით არის ის მოსული საქართველოში. და აი ესეთივე დიდი მადლით ნამდვილად ღვთისაგან მიეცა ეს საოცარი სივრცე, რომელიც თავისი მდებარეობით უკვე მთელ თბილისს გადაყურებს და ასე მგონია, რომ ეს სიხარული, რომელიც აქ დაიბადა, ვრცელდება. ეხლა რაც შეეხება პროფესიული თვალსაზრისით, ის რასაც ჩვენ აქ ვხედავთ, ეს არის 1 წლის ძალიან დიდი შრომის შედეგი. შრომისა ქეთევანისა და იმ მოწაფეების, რომლებიც აქ ისევ ქრისტეს სიყვარულმა მოიყვანა. ეს არის ქრისტეს სიყვარულით გაერთიანებული გუნდის ერთიანი შემოქმედება. აი ამ კედლებსაც რომ უყურებთ მოხატულს, ეს ერთიანად მათი ძალისხმევით არის მოხატული. მე მიმაჩნია, რომ ეს სერიოზული წინაპირობა იმისათვის, რომ ეს სკოლა იქნება დაფუძნებული ძალიან უყარად და წავა წინ. ახლა რა თქმა უნდა, მკაცრად მოვთხოვოთ ჩვენ პროფესიული თვალსაზრისით, არ იქნება სამართლიანი, რადგან ეს არის დასაწყისი და დამწყები ხატწერები არიან. მაგრამ თვითონ გეზი ძალიან სწორია და ეფუძნება ქრისტიანული ხატწერის სპეციფიკის საფუძვლების ძალიან სწორ მტკიცე შესწავლას. და უკვე ჩვენ რასაც ვხედავთ ამ ხატებში, ნამდვილი ხატწერის სულს ამჟღავნეს. რა იგულისხმება ნამდვილი ხატწერის სულში? რას გულისხმობთ ჩვენ, რას ვეძახით? ეს არის ლოცვითი მდგომარეობა ხატმწერის და ხატში მოხელთებული მარადიული სივრცე. ეს აუცილებელია, რაც ხატს განასხვავებს სურათისაგან. სამწუხაროდ ჩვენ ზოგჯერ შეიძლება შევხვდეთ ხატს, რომელიც ტექნიკურად გამართულია უზადო, მაგრამ ამის მიღმა არ არის ხოლმე ლოცვით გამთვალი. ამ მხრივ მე სარგებლობ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, მისი უწმინდესობის დაწერილი ივერიის ღვთისმშობლის ხატი არის საკვირველი, ის მთლიანად არის პატრიარქის ლოცვის შედეგი, მისი პირისპირ დგომა მისა ღვთის წინაშე. ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ წინგადადგმული ნაბიჯია და მნიშვნელოვანი საქმე კეთდება ძალიან, იმიტომ რომ იწყება უკვე საბოლოოდ საქართველოში ხატწერის სკოლას ეყრება საფუძველი, ასე რომ ვთქვათ. ეს მხოლოდ დასაწყისია, რა თქმა უნდა. აქ ჩვენ გვხვდება როგორც ძალიან ისეთი მეამიტური მიდგომა ხატწერისადმი, ასევე გვაქვს პროფესიული მიდგომა, რაც შემდგომ საშუალებას მოგცემს, რომ შეიქმნას მნიშვნელოვანი კერა ხატწერის პროფესიული, რა თქმა უნდა, რომელიც მკაცრად იქნება განსაზღვრული იკონოგრაფიული თვალსაზრისით, ფერადოვანი გამის თვალსაზრისით და ამავე დროს ვფიქრობ, რომ დადგება დრო, როდესაც იმ ძველ ტრადიციებს შეერწყმება ახალი და მხოლოდ და მხოლოდ გამეორება კი არ იქნება ძველი რომელიმე ნამუშევრისა, არამედ ახალ სტილში გადაწყვეტილი შემოქმედებითი თვალსაზრისი, ახალებული მიდგომა. ეს ძალზედ სასურველი. ქეთევანი ეს სწორედ ამ საქმის საფუძველის დამდები ერთ-ერთი გამორჩეული პროფესიონალია, ვფიქრობ, დღეს ქართულ ხატწერაში. ძალზედ საინტერესო ოსტატია.
ძალზედ საინტერესო. მის წმინდა მამაში ეს ძალიან კარგად გამოვლინდა, მის ქეთევან წამებულში ძალზედ კარგად გამოვლინდა. მან იმუშავა ანჩის მაცხოვრის სახეზე, რომელიც ამჟამად გამოფენაზეა წარმოდგენილი და ვფიქრობ, რომ შეიძლება გაართვა მანამ თავი. და შემდგომ თუ კიდევ შექმნის ასეთ ნამუშევრებს, რომლებიც სხვადასხვა ეკლესიებში გავრცელდება, ძალზედ მისასალმებელი საქმე იქნება, იმიტომ რომ ამ უმნიშვნელოვანესი ხატით მთელი საქართველოა დაინტერესებული და ის ხატი, რომელიც ხელოვნების მუზეუმშია დაბრძანებული, ცხადია მთელ საქართველოს სასიარულოდ ვერ გაუძლებს და დაუშვებელიც არის ეგ მოხდეს. ამიტომ ჩვენთვის მისაღებია ეს ახალი, მაღალ დონეზე შესრულებული ხატები, მაღალ დონეზე რა თქმა უნდა. და ქეთევანი ამის საფუძველს იძლევა, რომ ეს გააკეთოს და ამას მშვენივრად გაართოს თავი. გახსნის დღიდან მე ახლა ვარ ამ სკოლის წევრი. ანუ ოქტომბრიდან აქ დავდივარ. უკვე 1 წელია თითქოს დაახლოებით. დიდი ხანია სურვილი მაქვს ხატწერის, თუმცა არ ვიცოდი სად წავსულიყავ, სად დამეწყო სწავლა და დაემთხვა ისე, რომ ქეთევანმა გახსნა წმინდა ქეთევან წამებული სახელობის სკოლა და უფლისნებით მოვხდი აქ. და ძალიან მადლიერი ვარ უფლის, რომ ამ საოცარ ადამიანთან ვსწავლობ ხატწერას. ყვაყოფილი ვარ ძალიან. ხელთუქმნელი ხატი მაქვს, როგორც ასეთი ხატი, ისე ძალიან ბევრი მაქვს. ღვთისმშობლის მაქვს, ლუკა მახარებელი მაქვს, წმინდა ბართლომე მაქვს, მოციქული. ეს გადავწყვიტად ქეთევანის იდეა იყო, რომ გამოფენასთან დაკავშირებით მოგვეხატა კატაკომბების სტილში სკოლა. და ეს ერთ-ერთი ჩემი ნახატია. უფლისნებაა რომ ხატწერი გახდე, დიდი მოხარული ვიქნები ამისი. მე ქეთევანი გავიცანი პირველად, როდესაც სამება ახალი გახსნილი იყო ჩემ მოძღვართან ერთად. ჩემი მოძღვრის მეშვეობით გავიცანი ჩემი დღეს მასწავლებელი. და მას შემდეგ დავდიოდით, აქ არაფერი არ იყო გაკეთებული. არც ეს ოთახი საერთოდ ანგრეული იყო და პატარა ოთახში ვიჯექით 4 ადამიანი და ვსწავლობდით მანდ. მაგ 4 ადამიანიდან მე დავრჩით დღესდღეობით აქ და შემდგომში გავაგრძელე ანუ. და დღეს რაც გაიხსნა, თავისთავად მე ჯგუფში ვარ უკვე და ვსწავლობთ და რა ვიცი. ქეთევანთან ვართ და ვიზიარებთ მის განათლებას. არა მარტო ხელობას, არამედ იმ მიდგომას, რაც იმ ადამიანს გააჩნია ამ წმინდა საქმის მიმართ. და ღვთისყალობით, მადლობა უფალს, დღეს ვცდილობთ, რომ ხატწერობა შევისწავლოთ და ხატწერობა ვისწავლოთ არა ხელით მარტო, ანუ არა ხელობით მარტო, არამედ იმ სულით, იმ გულით, იმ ძალისხმევით, რაც სჭირდება ამ საქმეს. ძალიან რთული არის, ერთხელ მითხრეს მე, რომ ეს ძალიან რთული საქმე არისო და მე თავიდან ვერ ხვდებოდი ამას და ეხლა თანდათან ხვდები, იმიტომ რომ მე 4 წელია რაც მუშაობ ხატზე. და უკვე ჩემთვის ეს ბოლო 1 წელი ძალიან სირთულეებთან არის უკვე. ხვდები, რომ რამდენად რთული არის და რამხელა ჯვარია ეს. მაგრამ მინდა ეს ღვთისყალობით და ღვთისმადლით, რომ ეს ჯვარი ვიტვირთო მე. და ღმერთმა ყველა შეაძლებინოს ჩემთან ერთად. რამდენიმე წლის წინ პატრიარქის ლოცვა კურთხევით ჩავაბარე სერგიევ პასაჩში ხატწერის ფაკულტეტზე. ეს არის მოსკოვის სასულიერო აკადემია. იქ 5 წლის განმავლობაში ვეუფლებოდი ხატწერას. და იქ სწავლის პერიოდში ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა, რომ მსგავსი სკოლა არსებულიყო საქართველოშიც. ყოველ ჩამოსვლაზე და ყოველი წასვლის წინ კურთხევა ქონდა ესეთი, რომ წმინდეს უნდა გვენახა, რადგან პატრიარქისთვის ეს აკადემია ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თვითონ აქვს ახალგაზრდობის რამდენიმე წელი გატარებული იქ. ერთ-ერთ ასეთ შეხვედრაზე დაიბადა ეს აზრი, რომ მისი კურთხევით, ანუ დაარსებულიყო საქართველოში ასევე ხატწერის სკოლა. მას შემდეგ რამდენიმე წელი გავიდა, სანამ მე დავამთავრე დიპლომი დავიცავი, ჩამოვედი, მე სკოლა დაარსდა შარშან ქეთევანობას. ქეთევან წამებულის ხსენების დღეს. 7-8 თვეა რაც სწავლობთ, ყველას ვისაც ვეპატიჟებოდი, დღეს ვეუბნებოდი, რომ ძალიან მოკრძალებული გამოფენაა, იმიტომ რომ სრულიად ახალდაარსებული სკოლაა და ნამუშევრებიც, რა თქმა უნდა, შესაბამისად ვერ იქნება ესეთი დახვეწილი, როგორიც უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს გზა უბრალოდ და ეს გამოფენა არის გზის მაჩვენებელი, ანუ საით მივდივართ. ეს არ არის დასრულებული პროცესი, არავინ არ არის აქ ჩემი ჩათვლით ჩამოყალიბებული ხატმწერი, ყველა ვარ სწავლების პროცესში. მაგრამ იმედი გვაქვს, რომ სწორი გეზი გვაქვს აღებული, ანუ ეს
გეზი გულისხმობს რას? ტრადიციულ ქართულ ქრისტიანულ ხელოვნებაზე აგებულ თანამედროვე ხატწერას. ანუ რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ გავუგოთ პირველ რიგში იმ სულს, რომელიც ეპოქების წინ, საუკუნეების წინ არსებობდა და რომელიც საუკეთესოდ არის სხვათა შორის ამ ქრისტიანულ ხელოვნების ნიმუშებში გამოხატული. სულ ამბობ, რომ საუკეთესო ფსიქოლოგი რო იყოს ადამიანი, შეუძლია ეპოქის ფსიქოლოგია შეისწავლოს ხატების მიხედვით, იმიტომ რომ პირდაპირ სარკესავით ჩანს ყველაფერი, რითი სუნთქავდა მაშინდელი ადამიანი, მაშინდელი ქრისტიანი. დღევანდელი ჩვენი გამოფენა არის ისეთი ძალიან სუბუქი, ასე ვთქვათ, არ არის ისეთი აკადემიური და ეს კედლები სრულ ახალხანს მოიხატა, რასაც ხედავთ ჩემს უკან, ეს არის ნაწილობრივ პირველი საუკუნეების კატაკომბურ სტილზე აგებული, ნაწილობრივ ეს ტიმოთე ზუბნიჩს თაგონებულია უკან რაც არის ბროწეულები. და მიგვაჩნია რომ ამ ეტაპზე ტექნიკურადაც უფრო ხელმისაწვდომი იყო ამ მოსწავლეებისთვის განხორციელება ასეთ სახის ფრესკებს. და ეს არ არის ფრესკა, რა თქმა უნდა, ფრესკა გაცილებით უფრო რთული ტექნიკა არის. და კედლის მხატვრობა, ანუ მშრალ კედელზე ვხატეთ. ამის გამო ამბობ, რომ არ არის ეს ფრესკა. და წარმოდგენილია რამდენიმე ნამუშევარი, რაც შეასრულეს ამ 5-6 თვის განმავლობაში. და გავითვალისწინეთ, რომ უმეტესობა არ იყო არანაირი გამოცდილებით, ხატვის გამოცდილებით მოსული. ბევრმა აქ დაიწყო ფაქტიურად პირველად ფანქრის და ფუნჯის დაჭერა. და მე ძალიან მიხარია, რომ შედეგს ჩემი შრომისაც და მათი შრომისაც ხედავ. ძალიან ისეთი მოგრძალებული რაღაც ყველას თხოვე, რომ ძალიან მკაცრად არ შეაფასონ ეს ნამუშევრები. გაითვალისწინეთ, რომ ბევრი მათგანი მხოლოდ ერთი თვეა, რაც ხატავს საერთოდ ცხოვრების მანძილზე, ერთი თვეა, რაც ხატავს და რაღაც ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე მაინც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ტექნოლოგია ფაქტობრივად ყველა მიცის ეს ტრადიციული ხატწერის ტექნოლოგია, ეს ეტაპი დავასრულეთ. ტექნიკა, როგორ უნდა შესრულდეს, კვერცხის ტემპერით ხატი, ეს იციან და ოქროს დადება იციან, აი ესეთი რაღაც ტექნოლოგიური მომენტები უკვე აითვის ეს. და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ ქონდა თეორიული კურსიც, გარდა ესეთი პრაქტიკულის, ანუ იკითხებოდა ძალიან მოკლე რა თქმა უნდა და ესეთი გაკვირით ქრისტიანული ხელოვნების ისტორია და აგრეთვე დამატებით ვესწრებოდით სამხატვრო აკადემიაში მიმდინარე ლექციებს ქალბატონი ასმათ ოქროპირიძის. რაც რა ვიცი, ძალიან ნაყოფიერი იყო, რაღაც ყოველდღე ვატყობდი, რომ მართლა შეისისხორცეს ეს ყველაფერი. ჩვენი მიზანი ეს არის, ახლა ხატწერი არ არის თვითმიზანი ქრისტიანის, თავარია რომ რაღაც სულიერი სრულყოფილება ქონდეს და თუ ეს საქმე ადამიანს სრულყოფილებას მოუტანს, რა თქმა უნდა, ძალიან მოხარული ვარ.